Am trăit în tag, au și revit în soplios, asur muzdati, cornis muzeum și hiac aristrebi, s-a mesnier conferințe, bitas, hotes, hohonisie, bebiecoba. Cine muzeum, mitritan, șecnis, ad stil, psihos, mural, funcție, uritat, se buleba, cine sacmianova, ertism, crevesarist, minta sa muzeum, sacmianova, culturul meu, cu trebuie să ne mușe, bismoula, patron, badat, sa și nahota, popularizația, dar se recadam, scotim nici ne lobai nici eba camo peneps, cels, cine prioritate, ies cartat, s-a mesnier mușalba, da, am creus, sacmaut, armate, bulinabice, Bicadaica. Cuireului istoric, mecnierebata doctor Ilia Sahalmtsipa Universitetis profesorma Nicolos Tushabramishvili magaxsna, misi mohseneba zemoimeretis culturul memkvidreobas, kvleobis siritad shedegebs da axal gamoçoebs shexeboda. Ეს არის უამრავი მიმართულება, ეს არ არის მხოლოდ თავის დაუშვათ არქეოლოგია, ეთნოგრაფია და ასე შემდეგ, ეს არის კულტურული მემკვიდრეობა მთლიანად, ანუ ის ყველაფერი, რასაც მოღვაწეობს ადგილობრივი კულტურის სამსახური, ეს თვითონ ეს მუზეუმი ბატონი გაკლის ხელმძღვანელობით და თვითონ ამ მუნიციპალიტეტის იდეის განხორციელების მხრივ. Შუა საუკუნეების სვერის ციხესიმაგრის შესახებ მოხსენებით წასდგა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი ზურაბ ბრაგვაძე. ის აღნიშნულ ძეგლზე არქეოლოგიურ ექსპედიციას ხელმძღვანელობს. დაფიქსირებულია ორი არქეოლოგიური ფენა. Ამათგან ერთი მიეკუთვნება სვერის ციხის არსებობის ბოლო ფაზას, სადღაც მე-18 საუკუნეს, ხოლო ქვედა ფენა თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის მე-16 საუკუნეებით, ადრე ანტიკური ხანიდან, როგორც ირკვევა, აი უკვე ამ დროიდან, ანტიკური პერიოდიდან, ტერიტორია, რომელზეც შემდეგში უკვე მე-18 საუკუნეში ციხე იქნა აშენებული, უკვე ათვისებული ჩანს უძველესი ქართული ტომების მიერ. გათხრები აქ მიმდინარეობს ალბათ თვის ბოლომდე, ძალიან მოკლე ხნიანი ექსპედიცია არის, თუმცა ამ ორკვირაშიც შესაძლებელია საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღება და საერთოდ უნდა ითქვას, რომ ჭიათურა მისი შემოგარენი საკმაოდ დიდარია არქეოლოგიური ძეგლებით. Კონფერენციაზე ასევე ჟურნალ არგვეთის ქვეყნის პრეზენტაცია გაიმართა. ჟურნალის გამოცემის იდეა ჭიათურის კულტურის ცენტრის დირექტორს ირაკლი გიორგაძეს ეკუთვნის. მთავარი რედაქტორი ნიკოლოს თუშაბრამიშვილია. ჟურნალის მიზანია სამეცნიერო სიღრმეებიდან საზოგადოებამდე სხვადასხვა კულტურული მემკვიდრეობის შესახებ ინფორმაციის მიტანა და კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანების გაცნობა. Ეს არის სამეცნიერო პოპულარული ჟურნალი, სადაც არის რეალურად მაღალგირებული სამეცნიერო სტატიები, ასევე პოპულარული სტატიები სხვადასხვა მოღვაწეების შესახებ, რომლებიც ზოგადად იმერეთში მოღვაწეობდა. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, როგორც თანამედროვეობის, ისე მომავალი თაობისთვის, იმიტომ რომ რეგიონული მეცნიერება ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას და არა მხოლოდ მეცნიერება, არამედ თვითონ კულტურა, ყველაფერი თანამედროვე საჭიროებს ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას და ჟურნალი იქნება, ასე ვთქვათ, გარდამავალი რგოლი საზოგადოებასა და სახელისუფლებო ორგანოებს შორის, რომელსაც უნდა მიეწოდოს. პრობლემატიკა იქნება, ნიჭიერება იქნება იქ თუ აი ტკივილი იქნება, ყველაფერი ის, რაც საინტერესოა საზოგადოებისთვის და რითიც უნდა ინტერესდებოდეს ხელისუფლება. Კონფერენციას ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეები, კულტურის სფეროსა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Მინდა ჭიათურის მიულოცო ახალი ჟურნალის გამოშვება. Ეს ჟურნალი ნაფთეს მოფეს ჭიათურის გადასვლის დროთა მატიანეს. Მინდა ამავე დროს მიულოცო მუზეუმების საერთაშორისო დღე. Იმიტომ რომ მეც მუზეუმი მაქვს და ჩემი მოლოცვაც არის. ჭიათურა უძველესი ქალაქია და ძალიან საინტერესო არის უცხო ადამიანისათვის სანახავად. Დღეს ვიმყოფები ჟურნალის პრეზენტაციაზე, რომელიც წარმოგვიდგინა ბატონმა ნიკა თუშაბრამიშვილმა და ამავე დროს ჟურნალის პრეზენტაცია დაემთხვა მუზეუმის საერთაშორისო კვირეულს, რომელიც ასევე დღეს იწყება. ეხლა პრეზენტაცია უნდა დავესწროთ და ვისმენოთ, რაც აუცილებლად წარადგება ასევე როგორც ჭიათურის, ასევე მთელი საქართველოს პოპულარიზაციას მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენი მხრიდან ჩართულობა იქნება მაქსიმალური და დაინტერესებული ვართ მუნიციპალიტეტის გამგებლობა აღნიშნული თემით.
Chiar aris drebi culturii centris pharet tsodne obis muzeum și 18 maisidan 24 maisis chatulit gagzeldeba. Samokalako organizațiebi evropuli archevanistvis sagitxze jeturashi sainformatsio shekhodra gaimarta. Kampania samokalako sazogadoebis regionuli kseli evropis dgheebis parklebshi martavs. Prezentatsiis tema evropuli integratsia da antidasaluri propaganda iqo. Shekhodras jeturis munitsipaliteti sakrebulos aparatis tsarmomadgelebi. Rasamtavrobo organizatsia jeturobta kavshirisa da mastan arsebuli mosaota sakrebulos tsevrebi da samokalako ganatlebis pedagogebi esreboden. Samokalako organizatsiebis regionuli kselis tsarmomadgenelma Inga Maghradzem auditorias medis gaun Rebis pondis pierce dar republica lui Shaida Gebigatsno. Prezentatsiis shemdeg shekhodraze ganxilul temebis shesakheb diskussia moiqo. Samokalako organizatsiebis regionul kselshi gaertianebulia 64 regionuli organizatsia. Imretis regionshi chveni organizatsia aseve chven partner organizatsiastan ertat Evropa chveni sakhlia. Aseti organizatsia aris martavs sainformatsio shekhodrebs, romelits soretats ukavshirdeba evropul integratsias da mis sacinaamdego antidasavlur kampanias. Otsebat unda aghnishnot ro shekhodrebi tardeba dasavt aghmosavt martvis institutis mkhardaqerit da USAID-is dafinansebit. Qlevebi rogorc kitkharit ekheboda soret im gzavnileps, romlebits aktivurat ari gamoqen nebuli propagandisti anu propagandis se vtkat შემოქმედების მხრიდან ეს არის სხვადასხვა ტიპის დეზინფორმაცია ნატოსთან დაკავშირებით, ევროკავშირთან დაკავშირებით. Და ქონდა იმ ტექნიკებზე საუბარი, როგორ შეიძლება განვასხვაოთ დეზინფორმაცია რეალური ინფორმაციისგან. ადამიანის ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ცუდის და კარგის დარჩევა. Ეს არ გრძელდება მხოლოდ ახალგაზრდობის სფეროში, ეს გრძელდება მთელი ცხოვრების განმავლობაში. 21 საუკუნეში ინფორმაციული ნაკადი არის ზღვა და ძალიანაც რომ მოინდომო დაემალო ინფორმაციული ნაკად ვერ დაემალები, განსაკუთრებით სიფხიზლეა საჭირო და რომ რამე შეცდომარდა, რამე ინფორმაციული ანკეტა არ წარმოგვიდგა ასე შემდეგ. დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ კუთხით იყო ძალიან საინტერესო და აქ ითქვა ბევრი საინტერესო თემა. Დასავლეთის მიმართ, ნატოს მიმართ, ევროკავშირის მიმართ, სხვა ქვეყნების მიმართ და გამოიკვეთა ერთი აზრი. Უპირველეს ყოვლისა, ქართველებმა პირველ რიგში იმისათვის, რომ აქ ცხოვრება დალაგდეს, უნდა მიხვედრო ჩვენ თავს. Უნდა მიხვედრო ჩვენ სოფელს, უნდა მიხვედრო ჩვენ მუნიციპალიტეტს, უნდა მიხვედრო ჩვენ განათლებას, ჩვენ კულტურას. Საინტერესო პრეზენტაცია იყო ძალიან და მოხარული იქნები თუ ესეთი პრეზენტაციები უფრო ხშირად ჩატარდება. Ești un tuzat care e da mama va ita obișnuit. Mă uit, ca mă uit, când am stat musale, e tan urtier, tu bași. S-a interesat polimica țarim, dar ta gasa cu trebuie numit un ahal gazer de pisazri, nu s-a orat mșcelope. Cu trebuie s-a interesat că vândel trebuie să o discuție, romnis periocis, masale vlebi da masale vlebi certu în discuție, și dacă nihile scoate scoate, mă opilu, am și hodris, adică n-ați musale vlebi informire bari, scoate zmișul numai trei scoate vlebi cartolieri statuis, dar ați pro ganui tare buli da informire buli, ahal tau bagocole და ზოგადად ქართული მოსახლეობა გეყოლება, მით უფრო განვითარებულები და კარგი ქვეყანა ჩამოვიქნებით ჩვენ. Dres, ciaturașii, cehebatitis martui, sahanzipo programis parlepsi, tava debata controlisat, sazogadoe prvi jamtelobis, erovnuli centris, imereti samartulos, sonaluri modzravi laboratoria, screeningul klevasat armoibda, kamoklevis chatareba dres, otmazdatamde adgiloprvi mașetlo. Am avut cea mai laborată machată a rescoleva, cehebatitis martui, sahanzipo programis parlepsi. Sakmot mahali, o musahleobis, da interese, bada activoba, sakartoloși, am jamad mușaops, cehebatitis martvis, სახელმწიფო programa, da, am programis parglebshi, hteba musahleobis, screeningului kvleva, da, am programa și chartuliaria, nu radkma, da, cunceia turistă la unii guacodoluba și da, chartuliaria, kvela ambulatoria, kvela echimi fizicuri piri, raionis maștabit, asebe, ceandatsuis, cea turist municipaluri samsahuli. Საჩხერის მუნიციპალიტეტში მიწისძვრის შედეგად დაზიანებული სამუსიკო და სამხატვრო სკოლის შენობის სრული რეაბილიტაცია განხორციელდა. Მუნიციპალიტეტში განხორციელებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მასშტაბური პროექტის სამუშაოები 2016 წელს დაიწყო და მიმდინარე წელს დასრულდა. Ამ შენობაში დავით თორაძის სახელობის სამუსიკო სკოლა, სოსო წერეთლის სახელობის სამხატვრო სკოლა და საბავშვო ბიბლიოთეკა ფუნქციონირებს.
David Torad, Sahlobi, Samusiko, Skola, Arcebobi, Samus, Itlis, Momava, Cels. Am zis, Manzi, za Skola, Skonda, Namulat, Armat, Ebebi, Čueni, Rajonis, Gam, Gebels, Rudisa, Čeohti, Taut, Harit, Čueni, Piro, Bebi, Gavat, Sanit, Taut, Haro, Balanera, Tete, Boda, Čueni, Tisa, Ešenebija, Skola, Gasul, Orieta, Steoksmet, Cels, Taingra, Tazuelis, Nangrebze, Imaviat, Lise, Ešenda, Ahali, Rogurts, Hedat, Namulat, Karki, Albat, Rajonši, Saugeteso. David Toradzis სახელობის სამუსიკო სკოლამ ინტეგრირებულ შემეცნებითი ღონისიება სახელწოდებით დორე მი მოაწყო. ღონისიების იდეა ფორტეპიანოს პედაგოგებს ბაიკო აბრამიშვილს, სოფიო სამხარაძეს და კესო ჭიღლაძეს ეკუთვნის. Am organizat მიზანი იყო ის რომ ბავშვებს გამოევლინა თავიანთი ცოდნა იმ საგნებში რომელსაც სამუსიკო სკოლაში სწავლობენ. Ვარ ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ იმუშავეს პატარებმა და არაჩვეულებრივი შედეგი დადეს. Mă დაჩვენეს, რომ სამუსიკო სკოლიდან შეიძლება წაიღონ ისეთი ცოდნა, რომელიც შემდეგ მათ დაეხმარებათ იმისათვის, რომ საზოგადოებაში დაემკვიდრონ ადგილი. Მე ესე თამამად ვიტყვი, რომ ჩვენ როგორც პედაგოგები ამაყები ვართ ჩვენი მოსწავლეებით. ღონისიებაზე ცნობილი კომპოზიტორების ნაწარმოებები შეასრულეს ასევე გუნდური პრინციპით კროსვორდის აწყობის სიტყვების სიტყვათა განმარტების თამაშში საკუთარი ცოდნა გამოავლინეს. Samusiko skolaši uko 7 წელი არასაუდივარ და თითქმის ეს ჩემი მეორე სახლია. Დღეს შევასრულე ბეთოვენის თვალის სონატა, რომელიც ამჟამად ევროპაში მართლაც ძალიან პოპულარულია და შევასრულე აკომპანიმენტი ქალბატონ ანისთან ერთად. Განსაკუთრებით მომეწონა გუნდების შეჯიბრება ერთმანეთთან, იმიტომ რომ ეს ბავშვებიც ანუ აღტაცებულები ვართ ამით და მაინც პირველი გამოსა იყოს ასეთი ჩვენი ღონისძიების. Ღონისძიება საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელი მუსიკალური სფეროსა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Დაიყო არაჩვეულებრივი ღონისძიება, არაჩვეულებრივი მასწავლებლები, მოწვეული სტუმრები. Ჩემი შვილი იღებდა მონაწილეობას და ძალიან კმაყოფილი ვარ და მადლობელი. Საღამოს დასასრულს ღონისძიების ორგანიზატორებმა ცნობილი კომპოზიტორის რუსუდან სებისკვერაძის სიმღერა სიყვარულთან თამაში შეასრულეს. Საჩხერის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრში საქართველოს სახელმწიფო პანტონიმის თეატრის დამაარსებლის ამირან შალიკაშვილის სპექტაკლი „ვეფხისტყაოსანი“ გათამაშდა. ამირან შალიკაშვილი არის პირველი რეჟისორი, რომელმაც შოთა რუსთაველის გენიალური პოემა სცენაზე უსიტყვოდ პლასტიკით გააცოცხლა. სცენარის ავტორი რევაზ მიშველაძეა. დადგმა, მუსიკალური გაფორმება, მხატვრობა, რეჟისურა ამირან შალიკაშვილს ეკუთვნის. გადმოცემულ დადგმას მის მიერ წაკითხული „ვეფხისტყაოსნის“ ტექსტი აფორმებდა. პანტონიმის თეატრის ტურნე საქართველოს ფარგლებში 2017 წლის მარტში გორში დაიწყო და სხვადასხვა ქალაქს მოიცავს. სპექტაკლი საჩხერის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის და თბილისის მერის მხარდაჭერით გაიმართა. მომთვარეო, შენ ბრალე, ვილები და შენებრო ჩუნდები, მზე გამაცებს. Muzele Kamenevs, Zogjer Skhudebi. Დაიწყო თბილისში. თბილისიდან წამოვიდა გორში, გორიდან წავიდა ფოთში, ფოთიდან ჩამოვიდა საჩხერეში და როგორ რუკას ვქნით საქართველოსი. პანტომიმის უსიტყვო რუკას, რომელი რუკაც შეიქმნება აი ამ დიდი შემოქმედებით, რასაც ვეფხისტყაოსანი ქვია. Მე მინდა ერთი ყველაზე მთავარი ფაქტი დავიწყო, რომ სულ რაღაცა 3 დღის უკან თეატრი 52 წლის გახდა და ეს უკვე ის პერიოდია და ის დიდი დრო არის, რამაც თეატრმა უკვე სადაც და ამ დროში რეალურად თეატრმა უკვე შექმნა ძალიან დიდი ისტორია. Მე ვფიქრობ, საქართველომ უფრო მეტად უნდა ჩაიხედოს ამ ჟანრში, იმიტომ რომ თვითონ კინემატოგრაფია არის შექმნილი ამ ჟანრით. Ანუ მე ვგულისხმობ ჩარლი ჩაპლინმა თავის დროზე პანტომიმის ხელოვნებით შექმნა კინემატოგრაფია და ეს ძალიან საინტერესოა. აღფრთოვანებული დავრჩი სპექტაკლით, სახეობებმა ძალიან
საინტერესოდ წარმოადგინეს, ასევე იყო პანტომიმა და უსიტყვოდაც კი განსაკუთრებულად და არაჩვეულებრივად წარმოადგინეს. ვისურვებდი რომ კიდევ ბევრჯერ მომეცეს საშუალება ამ და სხვა თეატრების ნახვის. მე პირველ ყოვლისა ვისარგებლებ შემთხვევით და საქართველოს პანტომიმის სახელმწიფო თეატრს მადლობას გადავხდი იმ დახმარებისთვის, რომელიც საჩხერეს აღმოუჩინეს. მოგეხსენებათ, საჩხერის მუნიციპალიტეტი არ არის მსგავსი ტიპის რეიტინგული სპექტაკლებით განებივრებული. მოგეხსენებათ, მრავალი მუნიციპალიტეტის სცენაზე ანშლაგი ჩაიარა ამ სპექტაკლმა, არის ძალიან რეიტინგული და მისასალმებელია, როდესაც ასეთი რეიტინგული სპექტაკლი დასმა პატივი დაგვდო და ჩამობრძანდა საჩხერეში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ პროექტით გაიცანის საქართველოს ზაფხულის სეზონის მოახლოებასთან დაკავშირებით საგანგებო კამპანია დაიწყო. პროექტის მიზანია მედია საშუალებების წარმომადგენლებისთვის ქვეყნის ტურისტული პოტენციალის გაცნობა და შიდა ტურიზმის პოპულარიზაცია. მედიატურის მონაწილეები საჩხერის მუნიციპალიტეტს სტუმრობდნენ. თითქმის ყველა რეგიონში ვიყავით საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ქართული მედიის წარმომადგენლებთან ერთად და ამის შემდეგ მომზადებული სიუჟეტებით თუ სტატიებით უკვე დიდი იმედი მოგვცს რომ სხვა მოქალაქეებსაც გაუჩინეთ სურვილი საკუთარ სამშობლოში მოგზაურობის. რაც შეეხება იმერეთს, უკვე მესამე თუ იმყოფებით იმერეთში, თუმცა საჩხერეში ამ ტურის ფარგლებში პირველად ვართ და მე მგონი თქვენ თავადაც გაესაუბრებით ტურის მონაწილეებს რომ ყველა ძალიან კმაყოფილია, აღფრთოვანებულები ვართ და კიდევ ერთხელ დადასტურდა რომ საქართველოს ყველა რეგიონი უდაოდ უნიკალური და საინტერესოა. ჟურნალისტები დავდივართ, ვიკვლევთ, ვსწავლობთ ღირსშესანიშნაობებზე და შემდეგ საზოგადოებას ვაცნობ და ასევე ვეუბნებით რომ მათ ქალაქებში, მათ სივრცეში, გარემოში არსებობს უნიკალური ძეგლები. კონკრეტულად ახლა რო ვისაუბრო თქვა ზემო იმერეთის ძეგლებზე, უნიკალურია კაცხისვეტი, უნიკალურია მოდინახე, გორეთი პატივსაცემი ადგილია, აკაკიწერეთლის მუზეუმი, ძიძისეულიც და სპიტორიც. და საჩხერე ჭიათურა იძლევა საშუალებას, რომ აქ ძალიან ბევრი ტურისტი მოვიდეს, მრავალმხრივად განვითარდეს ტურიზმი, მათ შორის თევზაობის თვალსაზრისითაც. ტურს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი, გეოგრაფიის აკადემიური დოქტორი გიორგი დვალაშვილი უძღვებოდა. მედიატურს მასპინძლობა კი საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მალხაზ ბაზაძემ და გამგებლის მოადგილემ ოთარ უმიაძემ გაუწიეს. ჩვენ გვიწევს იმერეთ საინტერესო ობიექტების მონახულება პრესტურის ფარგლებში, რომელსაც ადგილობრივი მაცხოვრებლების ნაკლებად იცნობენ, არადა ეს არის ადგილობრივი მნიშვნელობის ცილდება ფაქტიურად, ეროვნული მნიშვნელობის ობიექტებია, ისტორიული ძეგლები, რომელიც ამ რეგიონშია, როგორც საჩხერის მუნიციპალიტეტში, ასევე ჭიათურის მუნიციპალიტეტში, თითეული ერთად აღებული და ასევე ცალ-ცალკე შეიძლება უახლოეს მომავალში გახდეს ტურისტის არჩევანი. პროექტი, რომელიც ხორციელდება მედიატურის და ასევე ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად, იქნება ერთ-ერთი ხელშემწყობი იმისათვის, რომ საჩხერის მუნიციპალიტეტში გაჩნდეს მეტი კერა იმისათვის, რომ ტურიზმი და ტურისტი იყოს ფაქტიურად მეტი რაოდენობით შემოსული. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ციხე-მოდინახეზე, რომელიც საჩხერისთვის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია, და როგორც მოგეხსენებათ 91 წლის მიწის, რომ აღნიშნული ციხე ფაქტიურად მთლიანად გაანადგურა და ჩვენ გვაქვს უკვე პროექტთან მიმართებაში გარკვეული მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარებული. ეხლა მიმდინარეობს გზის პროექტის მომზადება და 2018 წლისთვის ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად და სამოქმედო გეგმაში ფიქრობ, რომ განხორციელებადი იქნება და ჩასმულია სამოქმედო გეგმაში. პარალელურად მიმდინარეობს მუშაობა საბაგირო გზის სამუშაოებზე და საერთო კომპლექსში სამომავლოდ ეს იქნება ერთი ლამაზი კომპლექსი მთლიანობაში საჩხერისათვის და როგორც თითოეული ქართველისათვის, თითოეული საჩხერელისათვის, ასევე უცხოელი ტურისტისთვის იქნება ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი. მედიატურის წარმომადგენლებმა საჩხერის ღირსშესანიშნავი ადგილების გაცნობა ციხის მოდინახეს მონახულებით დაიწყეს. ციხის ისტორიის გაცნობის შემდეგ მედიატური საოჯახო სასტუმრო ჰოსტელ ჰაუსში გაგრძელდა. ჰოსტელი ახალი ხილია მეტყვეს საჩხერისთვის და ძალიან გვინდა რომ ეს ყველაფერი უკეთესად გავაკეთოთ. რაღაც აღვადგინოთ მარანი, უფრო მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის. იმედით უყურებთ რაჭა, საჩხერე რაჭის გზას და ვიმედოვნებთ რომ
am zis că așteptăm de turiste pe salutul nu vom invita pe săcărișe. Mă zălen mumțon să am arătăciule pentru călăcii, turismi serunul administrației, să se inițiativa roșie în mucșa, să se zile pentru năhote, să degele bii, ce nim chrib popularizarea gauciu, televiziile bii da mereu că ce stânga mocală câmpsat mă unde trocăm o vidinde năhol. Ceea tura săcăre are gămurce uli, germen to roguri tradițiuli teatri e ceea turiste e asta mi se mi chiar e tot chemde acte urat mugați obses călăcii da cargi regionul teatri e săcartoloși săcăre și arvici, n-ar to aga câte cere teli da muhran măcăvariani da Paulo Iașuili da romeli erti chamotaut Calbatoni media japarize se mengoni a keda nimoho, ese copan, iert, hares. Dar mere is tundat modina keda itani artsmicisa, artsisa, rogoria, arcenina ne partisa. Ho, modina ke sihev na keda, ide uamra vira mugak sana halamit, o cen urcevt, cen suirpas, elema ureblepsro, sačheredan čavidne nahon gorši, goridan batumši, batumidan telavši, telavidan rustavši, da se dava toalierot i sadgile bi romita cesetim didarie sakartoli. Turis მონაწილეებმა სოფელ სხვიტორში მდებარე აკაკი წერეთლის სახლ-მუზეუმი და ჯურხან ნადირაძის სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი დაათვალიერეს. მუზეუმის ეზოში ადგილობრივი ხელოვანების ნახატები და რეწვის ნამუშევრები იყო გამოფენილი. აქ ნახველთა რეწვი არილევა და წლით წლობით იზრდება. ეს განსაკუთრებით მოსწავლე ახალგაზრდობის ხარჯზე ხდება. Და თანაც Nișa dobliva isno, a kedant asuli mokalakiebi, ese ebreli ih nebatu sva eronebis, moftebi on tora sa kartoloși, a ucileblat, tavinati ahlublebic mokaut, ta titonac, sivot, Dar în ziua de luni de când au xat am proiecte și organizatori teas, romemat, este tisul prezica cu câte jurnaliste, pe cea mai bună unde găguat, nu a cauri, am xare, bide xire bule bebe. Talent ma copilul var, argine că te gătim de vara, că de unde dar tu ne bule var, kide talent beuri, așa tii tora bide aige cum e bag. Sopel scuitoris șemdeg turi, sopel bjinevis mimartulebit gagzel, da sadac vartagave bishuinis, barnis datualiereba da kveuris huinis degustatsia gaimarta, presturi sačheris municipalitetši sačheris samedicino centris datualierebit dasrulda. Ak tchorovden Abdushelishulebi, romlebits iqo aristokratiuli rangis ojaxi, iseni tchorovden Kutaisi, magra akondat eseti vkvat ezo karmi damoda. Barnebi, didi, europoli, hai, di sahli, kondat, romul, stai, oceanul, lepsteme, i polita vorta gau, da, si, da, mai tertikali, șulit, ho, Alexandre Abdușeli, șulit, da, atas, hai, șulit, cel sari, se sahli, așa, nebuli, este, maranica, da, ce ne-am cupevit, ar ta, ar se ulea, atas, hai, șulit, da, mi se mere, ce ne-o jahe, se, odiste, urtil, da, bitan, tradiție. Rondeli, turi, imediero, მოგწევს საჩხერეს იმის საშუალებას დავაინტერესოთ უფრო მეტი ტურისტი რომ იყოს უფრო ბევრი და ცნობილი გახდეს უფრო საჩხერე და ბევრი ადამიანი თუნდაც საქართველოში დაინტერესდეს რომ საჩხერეს თქვა რა აქვს ესეთი ბევრი ბუნებრივი ღირსშესანიშნაობა ასევე რომ ეს არაჩვეულებრივი ამ თასაც ვიმყოფებით აგრძერეთის სახლ-მუზეუმში და შეუძლიათ რომ თუნდაც ქართველები დაიწყოთ შიდა ტურიზმის განვითარებით დაიწყოთ რომ მოინახულონ და Mă gândeam, ești mediatorul, mă gândeam, am să-și o lipă. Tidi, mă adlobă, cu el, sunt ușor la după chartului. Proiecti Gaitsani საქართველოს, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში მოგზაურობას განაგრძობს, საჩხერის შემდეგ მედიატორი ჭიათურის მუნიციპალიტეტში გაგრძელდა. Mediatori ჭიათურაში გაგრძელდა. Ჟურნალისტებმა სოფელ მღვიმეში არსებული სოფლიო მნიშვნელობის ძეგლი ძუძუანას გამოქვაბული დაათვალიერეს. Ამ მღვიმეში უძველესი ძაფი აღმოაჩინეს, რომელიც ასაკით 34000 წლისაა. Აქამდე ჩეხეთის აღმოჩენებით ითვლებოდა, რომ უძველესი ქსოვილი ადამიანმა 39000 წლის წინ დაამზადა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი, გეოგრაფიის აკადემიური დოქტორი გიორგი დვალაშვილი უძღვებოდა. Ღვიმე ნამდვილად უნიკალურია იმით, რომ თავისი ბუნებრივი წარმონაქმნის შედეგად ღვიმეს გვირაბი შექმნა წყალმან ათეულობით, ასეულობით, ათასი წლის წინ, შეიქმნა სტალაქტიტები, ნაღვეთი ფორმები, რომელსაც აქვს ესეთი ფორმა და სახელით ძუძუანა აქედან წარმოდგება. აქ შეეხება ღვიმე არქეოლოგიურ ობიექტს წარმოადგენს, აქ წლების განმავლობაში ჯერ კიდევ დავით თუშაბრამიშვილის ხელმძღვანელობით დაიწყო არქეოლოგიური კვლევები, ეს სივრცე მოხდა აქ პირველად შეფასება, ხოლო 2007 წელს არქეოლოგი, ასევე საქართველოს ეროვნული მუზეუმის არქეოლოგიური ჯგუფი, ბატონ თეგის მეშველიანის ხელმძღვანელობით შემოვიდა ამ სივრცეში, დაიწყო არქეოლოგიური კვლევები და ამ კვლევებში აღმოჩნდა
ძაფი. Ეს იყო სოფლიო მნიშვნელობის მოვლენა 2007 წელს. ძაფი იქნა გაკეთებული ჩვენ, ესე იგი 35000 წლის წინ აქ სახლობდა როგორც ჩანს პალეოლითელი ადამიანი და გაკეთებული იყო ძაფის სელისგან და ასევე იყო ჯიხვის ბეწვისგან დართული და თან შეღებილი. Და ძალიან საინტერესოა რომ გაიცანე საქართველოს ფარგლებში მოხვდით დღეს აქ, ძალიან ბევრი ჟურნალისტი, ბევრი დამთვალიერებელი, ტურისტი შემოვიდა და იმედი გვაქვს რომ ეს ღვიმე მალე გახდება ჭიათურის და არა მარტო ჭიათურის სავიზიტო ბარათი. Medis წარმომადგენლებთან ერთად ჭიათურაში არსებულ ტურისტულ ობიექტებს გაიცნენ საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოკოვაძე, იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის მოადგილე იოსებ ხახალიშვილი და ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურაბ კუპატაძე. ჭიათურაში ვარ ზუძუანას ღვიმეში, მამულ ისტორიულ ადგილას, სადაც პირველი ტექსტილის ნაწარმი იქნა აღმოჩენილი. Მინდა ასევე თასაც აღნიშნო, რომ შიდა ტურიზმის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც ხელს შეუწყობს არა მარტო ადგილობრივ დონეზე ტურიზმის ხელშეწყობას, ასევე ხელშეუწყოს ჩვენი ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას, ასევე მის გასვლას ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი თვითმმართველობებისა და ტურიზმის დეპარტამენტის, ასევე სამხარეო ადმინისტრაციის მხარდაჭერით ასეთი აქტივები ხდება. ჩვენ მზადავართ იმისათვის, რომ ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად გავაგრძელოთ აღნიშნული პროექტი და იმერეთის სხვა მუნიციპალიტეტებში, კერძოდ ტურისტულ ადგილებში, როგორცაც წყალტუბო, საიდმე, ასევე მივიყვანოთ ჩვენი მასმედიის წარმომადგენლები და ერთად დავათვალიროთ და ვნახოთ, თუ რა დიდი სიმდიდრის მატარებელია ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მედია ტურის ფარგლებში ჟურნალისტებმა პირველი საბაგირო გზით იმგზავრეს და საშევარდოს ფერდობებიდან, საიდანაც ქალაქი ხელისგულივით მოსჩანს, სამახსოვრო ფოტოები გადაიღეს. ტურის ხელმძღვანელმა გიორგი თვალაშვილმა ჟურნალისტებს ქალაქ ჭიათურას დაარსების ისტორია მოუთხრო. ჭიათურას და მთლიან მუნიციპალიტეტს აქვს უზარმაზე რესურსი, აქ უფრო მეტი ტურისტი მოვიდეს, იმიტომ რომ აქ არის უამრავი შესანიშნავი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ბუნების ძეგლი ასევე და სამრეწველო ტურიზმის თვალსაზრისით ეს არის უნიკალური ადგილი, იმიტომ რომ აქ არის უამრავი საბაგირო ხაზი, ასევე ევროპაში ყველაზე ბევრი საბაგირო ჭიათურაში მდებარეობს და ამასთანავე არის შესანიშნავი ბუნებაც კიდე უსურებს ჭიათურელებს, კიდე უფრო მეტ ტურისტს და შესაბამისად იქ სადაც ბევრი ტურისტი დადის, იქ ინფრასტრუქტურაც ვითარდება და ამასთანავე მინდა იცოდნენ ყველამ, რომ ჭიათურაში კარგი მასპინძლები ცხოვრობენ. პროექტს გაიცანი საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საქართველოს მასშტაბით მეორე წელია ახორცელებს. პროექტის მიზანია შიდა ტურიზმის პოპულარიზაცია. გაიცანი საქართველო ჭიათურასა და საჩხერეში ორდღიანი მედია ტურის ბოლო გაჩერება კაცხის სვეტია. მედიის წარმომადგენელთა განსაკუთრებული ყურადღება სწორედ ამ უძველესმა ძეგლმა დაიმსახურა. ქალაქ ჭიათურის შემდეგ ჟურნალისტებმა კაცხის ბუნებრივი სვეტი და ტაძრის მიმდებარე ტერიტორია დაათვალიერეს. მოვინახულეთ შემდეგი ობიექტი, კაცხის ბუნებრივი სვეტი, რომელიც ერთ-ერთი საოცრება არის, ვიტყვი, არა მარტო ჭიათურის, არა მარტო იმერეთის, არამედ საქართველოს სოფლიო საოცრებათა შეიძლება ჩავთვალოთ, ბუნების საოცრება, რომელიც 2015-ში არის აღმართული. შტაბის ჭირება ნებისმიერ ჟურნალისტ, ნებისმიერ პრესტურის მონაწილეს ძალიან დადებითი ხო და თუ ემოციური იყო ეს ყველაფერი. ასევე საინტერესოა, რომ კაცხის სვეტის მიმდებარე ტერიტორიაზე იგეგმება უკვე მეკლეურობის არაერთი ღონისძიება, დღესაც შეხვდნენ მეკლეურები და ალბათ ეს კდეები, რომელიც აქ ბუნებრივად კარგი საშუალება იმისთვის, რომ აღორძინდეს და კვლავ განვითარდეს მეკლეურება, იქნება ტურიზმის და ტურისტების მოზიდვის ერთ-ერთი კარგი საშუალება. არა მარტო სვეტი, არა მარტო ტაძარი, კაცხის მაცხოვრის ტაძარი, უკვე ეს ბუნებრივი კლდეები, რომელიც აქ უხვად არის, შეიძლება ტურიზმის განვითარებისთვის ერთ-ერთი ხელსაყრელი პირობა იყოს უახლოეს მომავალში. ჭიათურას ტურიზმის კუთხით დიდი პოტენციალი გააჩნია ძალიან. დღეს ჩვენ თქვენთან ერთად დავათვალიერეთ რამდენიმე ღირსშესანიშნაობა ჭიათურისა. ეს ადგილები მსოფლიო მასშტაბით უმნიშვნელოვანესია. ნახეთ ჩვენ ზუძუანას ღვიმე, სადაც 34500 წლის წინანდელი ძაფია აღმოჩენილი. დღეს ჩვენ მივყოფებით კაცხის სვეტზე, ჩამოსულია დიდი დელეგაცია ჟურნალისტებისა. ამით ჭიათურა გაითქვამს სახელს ტურიზმის კუთხით. ჩვენი ამოცანაა ძირითადად მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობისა, გამგეობისა, რომ მოვაწყოთ ინფრასტრუქტურა ამ ადგილებში, სადაც უნდა განვითარდეს ტურიზმი. ძალიან ფართედ ბევრ ადგილებში აქვს პოტენციალი ჭიათურას, რომ იყოს ერთ-ერთი წამყვანი როლი შეასრულოს მთელი საქართველოს მასშტაბით. იმისთვის, რომ ჭიათურა კიდევ უფრო მეტი ტურისტის არჩევანი გახდეს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის გიორგი ჩოგოვაძის თქმით, ჭიათურაში არსებულ ტურისტულად მიმზიდველ ობიექტებზე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის ადმინისტრაცია ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად აქტიურად მუშაობს. მისივე თქმით, იმერეთის რეგიონის და მათ შორის ჭიათურის ტურისტული პოტენციალი ჯერ კიდევ აუთვისებელია.
იმპოზირდა საქართველოსში უცხოელი ტურისტების რეკორდული მაჩვენებლები ფიქსირდება ჩვენთვის კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს ის ფაქტი რომ ქართველებმა მეტი იმოგზაურონ ამიტომ დღეს და ორი დღის განმავლობაში ჩვენ მასმედიის წარმომადგენლებთან ერთად საჩხერისა და ჭიათურის მუნიციპალიტეტებში არსებული ტურისტული ობიექტები მოვინახულეთ მათ შორის კაცხის სვეტი რომელიც ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და პოპულარულია თუმცა ამ ორი დღის განმავლობაში ჩვენ და ჩვენ ტელემაყურებლებს ვანახებთ იმ უნიკალურ ადგილებს რომლებიც შედარებით ნაკლებად ცნობილია დღესდღეობით თუმცა ძალიან საინტერესოა თავისი ისტორიული კულტურული თუ სხვა ტიპის მნიშვნელობიდან გამომდინარე ამ ობიექტებზე ზოგადი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება უფრო ადგილობრივი მუნიციპალიტეტის უფლება მოვალეობაა თუმცა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ მათთან ერთად იმისათვის რომ ეს ინფრასტრუქტურა შეესაბამებოდეს საერთაშორისო მასშტაბებს და საერთაშორისო დონეს ასევე მნიშვნელოვანი აღნიშნოს რომ ყველა ეს ობიექტი ის ამ ობიექტების პოპულარიზაცია მოხდება როგორც ქართულ მასმედიაში და ქართულ ტელევიზიებში ასევე იმ უცხოელი ჟურნალისტების დახმარებით რომლებსაც ჩვენ მაგალითად 2016 წელს 600-ზე მეტს უმასპინძლეთ საქართველოს მასშტაბით ჭიათურას ტურიზმის განვითარების პოტენციალის თვალსაზრისით საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს მათ შორის ეს უნიკალური საბაგიროების სისტემა რომელიც ესე საინტერესოა უცხოელი ტურისტებისათვის პროექტი გაიცანის საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ სამხარეო ადმინისტრაციის ჭიათურისა და საჩხერის მუნიციპალიტეტების თვითმმართველობის მხარდაჭერით განახორციელა მეკლდეურებმა ჭიათურაში კლდეზე ცოცვა სოფელ კაცხში. კაცხის სვეტიდან რამდენიმე ათეული მეტრის დაშორებით მდებარე კლდეზე განაახლეს. სოფელ კაცხის უნიკალური ბუნებით ქართულ სპორტსმენებთან და მოყვარულ მეკლდეურებთან ერთად უცხოელი ტურისტებიც ინტერესდებიან. მეკლდეურები ამბობენ, რომ ჭიათურა და განსაკუთრებით კი სოფელი კაცხი კლდეზე ცოცვის მოყვარულთათვის ბევრი ფაქტორითაა მიმზიდველი და სპორტის ამ სახეობის განვითარება ქალაქს დამატებით შემოსავალს მოუტანს. კაცხის კლდეებისათვისება დაიწყო 2005 წლიდან. Მე პირადად აქ ჩამოდიოდი 2008 წლიდან დავიწყე მე პირადად ცოცვა. ძალიან კარგი ადგილია, დიდი ძალიან დიდი პოტენციალი მქონია და შეგვიძლია რომ ავითვისოთ. ამის გარდა თვითონ ჭიათურა, ქალაქ ჭიათურაშიც და მის მიმდებარე ტერიტორიაზეც დიდი პოტენციალია და შეგვიძლია რომ ბევრი მარშრუტი გავაკეთოთ, უბრალოდ დამოკიდებულია რა თქმა უნდა ფინანსებზე. და ადამიანურ რესურსზე რომელიც ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი არ ვართ მაგრამ ნენელა ვითარდებით და ვცდილობთ რომ ჩვენი ტემპებით განვითაროთ ეს სპორტი. აქ არის ძალიან ისეთი ისტორიული და ღირსშესანიშნავი ადგილები როგორც ის კაცხის სვეტი და ძალიან ბევრი კლდე სადაც წლების განმავლობაში ქართველი მეკლდეურები და არამარტო ქართველები ვარჯიშობდნენ, ცოცავდნენ და შეჯიბრებები იმართებოდა. დღესდღეობით ვეძებთ რაღაც ახალ-ახალ რაიონებს იგივე რეგიონში სადაც გვინდა რომ განმოვითაროთ კლდეზე ცოცვის ტურიზმი როგორც ასე ვთქვათ ქართველებში ისევე უცხოელებში. უკვე ყავს სტუმრები ჩვენ სხვადასხვა ქვეყნებიდან და ველოდებით სამომავლოდ რომ გავაფართოვდეთ უფრო და რაღაც ფინანსური დახმარებას თუ იქნება ადგილობრივი ბიუჯეტიდან შევეცდებით რომ ეს ყველაფერი უფრო მასობრივი და ფართო სახე მიიღოს. პირველი როდესაც 1954 წელს კაცხის სვეტზე ავიდნენ ალიოშა ჯაფარიძის ხელმძღვანელობით ეს იყო ერთ-ერთი პირველი საინტერესო მომენტი. მის მერე ჭიათურის მიდამოებში საშევარნოს კლდეზე არაერთი კლდეზე ცოცვა ჩემპიონატები ტარდებოდა. ჭიათურის ეს უნიკალური ბუნება რომელიც კირქვები არის აქ წარმოდგენილი არის ძალიან კარგი ხელსაყრელი გარემო აქ განვითარდეს ეს და უკვე ჩვენ დავინახეთ რომ არაერთი სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოვიდა. ორი დღის წინ ჩვენი რეკომენდაციით მეკლდეურებმა მოინახულეს სვერის მიმდებარე ტერიტორია სადაც ძალიან მოეწონათ იქაური გარემო და ალბათ სხვა საინტერესო ტურისტულ მიმართულებასთან ერთად მეკლდეურებაც უახლოეს მომავალში ჭიათურაში კვლავ აღორძინდება როგორც ადგილობრივებიც ჩაერთვებიან აქ უდიდესი სკოლა იყო ჭიათურაში ალბათ ახალგაზრდებს დაინტერესებია და ძალიან ბევრი როგორც ადგილობრივი ასევე უცხოელი სტუმარი ჩამოვა და ჩაერთვება ჭიათურის კლდეების დალაშქვრაში